მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენი მყოფები ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. სამყაროს გეგმა სამომავლოდ თქვენთვის. რა მოხდება სიტუაციურად? რას გიმზადებთ სამყარო? თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. რამდენიმე შეკითხვას დავსვავ და ამ შეკითხვებზე ვნახოთაბა რა პასუხები ექნება ოშოძენ ტაროს. შეგახსენებთ საუბრის თემას: სამყაროს გეგმა სამომავლოდ თქვენთვის. რას გეგმავს სამყარო თქვენთვის სიტუაციურად? რა მოხდება? რა გელოდებათ? რა მოიჩქარეს თქვენკენ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ერთი წამით აქ სქემის დახაზვა დამავიწყდა. ესე იგი, შვიდი შეკითხვა გვექნება. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ტარო? მეორე შეკითხვა იქნება: სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით თქვენ ეხლა? მესამე: როგორ შეიცვლება აი ეს სიტუაცია? რა მიმართულებით? მეოთხე: სამყაროს გეგმა თქვენთვის. რას გიმზადებთ სამყარო? მეოთხე: მეხუთე: მოსალოდნელი სიტუაციები თქვენთან მიმართებაში როგორ იქნებით? არა, უფრო სწორად, როგორი იქნება ეს სიტუაციები. ეს არის მეხუთე. მეექვსე: თქვენი მიდგომა ამ სიტუაციების მიმართ. ეს არის მეექვსე. და მეშვიდე: შედეგი ამ ყველაფრიდან. მეშვიდე: და აქ მინდა კიდევ ერთით ჩავამატო, მერვე ჩავამატებდი, და ეს იქნება: აი ამ სიტუაციის, ეს სიტუაცია რა ზეგავლენას მოახდენს თქვენზე? როგორ შეცვლის, უფრო სწორად, აი მოდით ასე, როგორ შეცვლის ეს სიტუაციები თქვენს ცხოვრებას? ნახუთაბა, რა პასუხი ექნება ოშოძენ ტაროს თქვენთვის? ესე იგი, სამყაროს გეგმა სამომავლოდ თქვენთვის. რა მოხდება? რა სიტუაციები გელოდებათ მომავალში თქვენ ამ სიტუაციებთან მიმართებაში და ეს სიტუაციები თქვენთან მიმართებაში? პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ ტარო? პირველი. მეორე: სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით თქვენ ეხლა? მესამე: როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია? მესამე. მეოთხე: სამყაროს გეგმა თქვენთვის. რას გიმზადებთ სამყარო? მეხუთე: მოსალოდნელი სიტუაციები თქვენთან მიმართებაში როგორ იქნებით? მოსალოდნელი სიტუაციები როგორ იქნებით თქვენ ამ სიტუაციებთან მიმართებაში? მეექვსე: თქვენი მიდგომა ამ სიტუაციების მიმართ. მეშვიდე:
შედეგი, ამ სიტუაციების შედეგი და მერვე როგორ შეცვლის ამ ეს სიტუაციები თქვენ ცხოვრებას. Ну, в принципе, შედეგი და როგორ შეცვლის ეს სიტუაციები თქვენ ცხოვრებას, ერთი და იგივეა. Ну, ვნახოთ აბა. პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? აქ ჩანს წყლის რაინდი. თქვენ მინდობილი ხართ ცხოვრებას, აი რასაც გთავაზობთ ყოველი დღე, აი ისე ხართ, ისე ცხოვრობთ გესმით. აი რაღაც თითქოს აი ერთი წამით. აი უკვე იმედი არა გაქვთ თუ რამე გამოსწორდება, რამე გაკეთდება თქვენ ცხოვრებაში რაღაცა. აი რაღაც ძალიან იმედგაცრუებული ხართ, რატო? იმედგაცრუებული ხართ. წარსულზე გულნატკენი ადამიანი და მიყვებით ცხოვრების დინებას. იქნება, არ იქნება. აბა ვნახოთ მეორე სიტუაცია, რა სიტუაციაში იმყოფებით თქვენ ეხლა? თქვენი მოგზაურობა გრძელდება. ეს უკვე ძალიან კარგია. წარსულის მოგონებებით ცხოვრობთ. კი ბატონო, აი ჩანს აქ წარსულის ჩარჩოებში იმყოფებით, მაგრამ თან ამავე დროს როგორ ცხოვრობთ, იცით? მინდა გითხრათ, რომ აი ტაძარს ზურგი გაქვთ შექცეული ტაძრის მიმართ და აი ცხოვრობთ როგორ? აი როგორ წარნახობთ თქვენი ვნებები, თქვენი გრძნობები, თქვენი ინტერესები? რასაც გთავაზობთ ყოველი დღე, აი შეიძლება ითქვას შემოთავაზებულზე არაფერზე არ ამბობთ უარს. და ეს არის ერთგვარი მოგზაურობა თქვენი ცხოვრებაში და მინდა გითხრათ, რომ ცოტა ხიფათიანიც კი იქნება აი ასეთი ცხოვრება. რაც არ მოგიტანათ მაგალითად წარსულმა, თქვენ თითქოს აი ეხლა გაქვთ იმედი, იმედიც გაქვთ კი როგორ არა და უფრო რა არის, იცით? თითქოს ნაგლობთ. აი ქართულად როგორ ვთქვა? აი რქებით აწვებით ცხოვრებას გესმით. შეიძლება სხვა დაზარალდეს, მაგრამ არა, თქვენ მაინც გინდათ რომ თქვენი გაიტანოთ. მესამე, როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია? როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია? ეს სიტუაცია, ჩემო კარგო, ნახეთ. თქვენ გაქვთ რაღაც გარკვეული გამოცდილება, უკვე ცხოვრებისეული გამოცდილება და იცით რა არის? აი ამ გამოცდილებას როგორ იყენებთ? ეხლავე კიდევ გავიმეორებ. ამ გამოცდილებას იყენებთ აი როგორ საპირისპირო იარაღი. თუ მე დამჩაგრეს, მეც დავჩაგრე. გესმით? აი რაღაც აი ესეთი ტაქტიკა გაქვთ. თუ მე დამჩაგრეს, მეც დავჩაგრავ სხვას. და იცით, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის გამართლებული. ეს არ არის, ჩემო კარგო, გამართლებული. ეს ერთგვარი, კი ბატონო, აი ასეთნაირად მომწიფდა თქვენი გონება, ასეთნაირად. მაგრამ აი თქვენი აი ეს გადადგმული ნაბიჯები ძალიან შორს ვერ წაგიყვანთ აი ასეთი ტაქტიკით. იმიტომ რომ სამყაროს არ მოსწონს ეს. შეიძლება სხვამ გაგიკეთათ ცუდი, მაგრამ თქვენ კი არ უნდა გაუკეთოთ ცუდი სხვას. გესმით? თქვენ არ უნდა დაემსგავსოთ იმ სხვას, იმ ცუდს. იმან ცუდი გაგიკეთათ, მაგრამ თქვენ აღარ უნდა გაიმეოროთ ის. აქ ჩანს თითქოს ადამიანი, რომელიც ცუდს უფრო ითვისებს და მისთვის უფრო ცუდია მისაღები, იმიტომ რომ ის გრძნობს და დაინახა, რომ მასზე ცუდმა უფრო გაიმარჯვა. ცუდმა დააზარალა ეს ადამიანი და ის ფიქრობს, რომ ცუდი უფრო ძლიერია და მოდი რატომ მეც გამოვიყენებ ამ ცუდს და მეც გავძლიერდები და მეც გავიმარჯვებ, რატომაც არა. გესმით? მაგრამ იცით რა არის? მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ადამიანი, ვინც თქვენ ცუდი გაგიკეთათ, ვინც თქვენ დაგაზარალთ, ვინც თქვენ გული გატკინათ, რაღაცა პერიოდი შეიძლება გამარჯვებული იყოს თქვენზე, მაგრამ სამყარო აუცილებლად დაუბრუნებს მას ბუმერანგის პრინციპით.
იმავე ზარალს, იმავე ტკივილს, რაც თქვენ მოგაყენათ გესმით და ეს მოხდება ისეთ მომენტში, როცა იმ ადამიანს წარმოდგენაც არ ექნება. როცა მას ენდომება დახმარება, აი სწორედ იმ მომენტში გაუდგება სამყარო და იმ მომენტში დაახვედრებს აი ამ როიტყვენ აი წარსულში ჩადენილ აი ამ შეცდომებს. ხომ გესმით? ამიტომ მე არავის არ გისურვებთ, რომ იგივე იარაღი გამოიყენოთ სხვის მიმართ, რა იარაღიც გამოიყენეს თქვენს მიმართ. მე ვლაპარაკობ ამ უარყოფით გულის მომკვლელ, დამამცირებელ და დამაზარალებელ იარაღებზე. შემდეგ მეოთხე, სამყაროს გეგმა თქვენთვის, რას გიმზადებთ სამყარო? ნახოთ აბა. რას გიმზადებთ სამყარო? აქ ჩანს თქვენი ბუნებრივი, აი როგორც თავიდან სამყარო თქვენ რაც მოგცათ, რაც გაჩუქათ, აი ეს ბუნებრივი თვისებები თუ აი რაღაც ნიჭი თუ რაც არის, ხო? გირჩევთ თქვენ, რომ დაუბრუნდეთ აი ამ რაღაც თქვენ შესაძლებლობებს. ყველას აქვს, ყველას გვაქვს რაღაცა ნიჭი, რაღაცის ნიჭი, მიდრეკილება რაღაცის, ხო? და თქვენ უნდა გამოიყენოთ ეს. აქ ჩანს ის, რომ თქვენ ვერ იყენებთ ამას და თქვენ სხვა მიმართულებით მიდიხართ. და ეს გაწვალებთ. ეს გაწვალებთ სხვა მიმართულებით. აი როგორც მატარებელი რომ გადავიდეს თავისი რელსებიდან, ხომ წარმოგიდგენეთ როგორი ჯაყჯაყით ივლის და საბოლოოდ ვერც მიაღწევს ხომ მიზნამდე. შემდეგ სადგურამდე ვერავითარ შემთხვევაში ვერ მივა ასეთი ჯაყჯაყი და შეიძლება გადავარდეს კიდევაც სადღაც გზიდან და კლდეშიც შეიძლება კლდეზეც გადაიჭეხოს, ხო? ასეთი სიტუაცია, თქვენ ხართ აცდენილი თქვენი გზიდან, თქვენი მისიიდან, რაც თქვენ უნდა გაგეკეთებინათ აი ამ გზიდან, ძალიან შორს ხართ. და სწორედ აი ეს არის რომ გაწვალებთ. თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი. ახალი პერიოდი, როცა მოხდება აი ამ ჩახშობილი ენერგიების, ამ ჩახშობილი ენერგიების გამონთავისუფლება. აბა ვნახოთ, პერსპექტივა ვნახოთ. კი ბატონო, აი პერსპექტივაც გამოჩნდა. გამონთავისუფლება. სავარაუდოდ თქვენ მოახდენთ ჩაღმავება საკუთარ თავში და გაცნობიერებას თუ ვინ ხართ თქვენ, როგორ მოხვედით აქამდე, რა ცხოვრებით გიცხოვრიათ, ვისთვის რა გაგიკეთებიათ. მოკლედ რა, აი თქვენი ჩაღმავება საკუთარ თავში, საკუთარი თავის შეცნობა. ეს უკვე ძალიან კარგია. ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია, გესმით? საკუთარი თავის შეცნობა. თუ ჩვენ საკუთარ თავს არ შევიცნობთ, ჩვენ არც გვეცოდინება თუ ვინ ვართ. თქვენ გონიათ რომ თქვენი თავი იცით, ხო? არა, მასე არ არის. შეიცანით თქვენი თავი და აუცილებლად გაირკვევით ვინც ხართ. მეხუთე, აბა ვნახოთ. მეხუთე, მოსალოდნელი სიტუაციები. ბოლოს გადავედით უკვე ამ შეკითხვამდე, მოსალოდნელი სიტუაციები თქვენთან მიმართებაში. ნახოთ აბა, მოსალოდნელი სიტუაციები. ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ფორტუნა. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. დიდი ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. მოდის, ანუ ეს ცვლილებები. ნახოთ აბა, ეს ცვლილებები რა სიტუაციებს მოგიტანთ თქვენ. აბა ნახოთ. შვიდიანი. იცით, ამდენი წარუმატებლობის მერე ეს ერთგვარი სტრესიც იქნება, მინდა გითხრათ. სტრესი, ეს აი ამ ხელა ცვლილებები, თქვენ არც ელოდებით ასეთ ცვლილებებს, უფრო ერთფეროვნებას და თქვენ იმედი არც გქონდათ თუ რამე შეიცვლებოდა თქვენ ცხოვრებაში. მიყვებით ამ ცხოვრებას რაღაც ერთ რუტინული სამუშაო, რაღაც მოწყენილი ცხოვრება და ასე შემდეგ. და რასაც გთავაზობთ ყოველდღიურად რაღაც აი ბედი, ასე ვთქვათ, აი მას გმაყოფილდებით. და თან ამავე დროს სარგებლობთ აი იმ უარყოფითი ენერგიით და უარყოფითი იარაღით, რომელი იარაღითაც თქვენ გაწყენინეს ოდესღაც. და თქვენ ფიქრობთ, რომ აი ეს იარაღი თქვენს გამოგადგებათ. შეიძლება თქვენს მიმართებაში საერთო დამღუპველიც იყოს ესეთი იარაღი, გესმით? ამიტომ და საერთოდ არავის არ გამოადგება ესეთი იარაღი. აბა ნახოთ ახლა ჩვენ, აქ არის შეკითხვა მეხუთე, მოსალოდნელი სიტუაციები თქვენთან მიმართებაში როგორ იქნება?
bit. Ara, ეს არა, მეექვსე, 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 თქვენი მიდგომა ამ სიტუაციების მიმართება, ვნახოთ, როგორ მიუდგებით. თქვენი ძალიან კარგია. ესე იგი, შეიძლება ითქვას, თქვენ უკვე აი გაცნობიერებას რომ ახდენ თქვენი საკუთარი თავის შეცნობას და ასე შემდეგ, თქვენი მიდგომა, თქვენი ახლოს დადგომა სამყაროსთან, გესმით? თქვენ მიხვდებით, რომ აი რაღაცა უნდა შეცვალოთ ძირეულად. რაღაც თითქოს ახლიდან უნდა დაიწყოთ, აქ ჩანს ერთი ერთიანი ახალი ფურცლიდან, ნოლიდან, ასე ვთქვათ, აი ახალი უნდა დაიწყოთ, ხელახლა უნდა დაიბადოთ, ასე ვთქვათ. მეტი სიმშვიდე გაქვთ უკვე, მეტად ხართ გაწონასწორებული და მეშვიდე ვნახოთ შედეგი, რა შედეგს მოიტანს აი ეს ახალი სიტუაცია. ახალი სიტუაცია, აი ძალიან კარგი ცვლილებების პერიოდი მოდის თქვენ ცხოვრებაში. ძალიან. სამყაროსთან დადგომა, სამყაროს დადგომა თქვენს, აი ახალი ციკლი რაღაც თქვენ ცხოვრებაში. და იცით რა არის? ძალიან მეგობრული სამყარო მეგობრულად გას თქვენს მიმართ და თქვენს ასევე. რასაც ვერ ვიტყოდი მანამდე. მანამდე ხართ თქვენ წარსულში ჩაგეტილი. აი ეხლა, ეხლა. და იცით რა არის? ნელ-ნელა უკვე გეხსნებათ რაღაც აი ეს მესამე თვალია თუ რაღაცა შეგრძნებები გეხსნებათ, რომ ასე არ გამოდგება თქვენი ცხოვრება და რაღაცა უნდა შეცვალოთ. აი ამ შეგნებამდე მიდიხართ. გესმით? და დადგებით თუ არა აი ამ გზაზე, სწორ გზაზე, იცვლება კიდევაც თქვენი ცხოვრება. ძალიან პოზიტივისკენ ჩანს ფორტუნა თქვენს მხარეს არის. ჩანს სამყაროსთან ახლოს დადგომა თქვენს მხარეს არის და თქვენ გფარველობთ უფრო მეტი მადლი გადმოდის თქვენზე. აი ნახეთ, ჩვენ ერთნი ვართ, თქვენ და სამყარო. და ბოლოს მერვე, როგორ შეცვლის ეს სიტუაციები, როგორ შეცვლის ეს სიტუაციები თქვენს ცხოვრებას? როგორ შეცვლის ეს სიტუაციები თქვენს ცხოვრებას? აბა ვნახოთ. როგორ შეცვლის? ნახეთ, როგორ შეცვლის, შემოკარგო. ეს არის მეგობრულობა, ჰარმონია. ჰარმონია, ჰარმონიული სიტუაცია, ჰარმონიზირება მოხდება თქვენ ცხოვრებაში, გესმით? აი ღვთის მადლი, სამყაროს მადლი რომ გადმოვა, ხო? აი ეს ენერგეტიკული არხები გაიხსნება. მეტი მადლი გადმოვა თქვენზე. თქვენ გაგიმართლებთ როგორც ფინანსურად, ასევე პირად ცხოვრებაში. ჯანმრთელობის მხრითაც უფრო ჯანმრთელი გახდებით, უფრო მშვიდი იქნებით, უფრო გაწონასწორებული იქნებით და არ იქნებით აი ასეთი როგორც ხართ ეხლა. უნდა გამონთავისუფდეს თქვენგან რაღაცა, რაღაცა უნდა გამონთავისუფდეს და ამ გამონთავისუფლებას მიაღწევთ საკუთარი თავის შეცნობით, მხოლოდ საკუთარი თავის შეცნობით. უნდა მოხდეს გადაფასება, როდის რა გაგიკეთებიათ, რატომ გაგიკეთებეთ, ანუ როგორ უნდა მოიქცეთ, იცით? ფსიქოლოგებს აქვთ ესეთი მეთოდი, რეტუშირება. რაღაცა მოვლენების მიმართ, ხო, უნდა აი როგორც ხორცაკეთ მანქანაში, ხორცს ვატარებთ და დამუშავება ხდება, ხო? თქვენს ცნობიერებაში, თქვენს გონებაში უნდა მოახდინოთ აი ამ მოვლენების დამუშავება ყველანაირად. რა გაგიკეთეს თქვენ, თქვენ რა გაუკეთეთ, თქვენ როგორ გამოხვედით ამ სიტუაციიდან, დაზარალებული თუ გამარჯვებული, გამარჯვება როგორ მიაღწიეთ, და თქვენ დრო დაზარალდით ის როგორ გავიდა თქვენი ცხოვრება. მოკლედ ასე ყველაფერი ძალიან ძირფესვიანად დაამუშავეთ თითოეული სიტუაცია, დაკუჭეთ როგორც ქაღალდს უჭავთ და წარმოიდგინეთ თუ წარსულში მოისროლეთ, გესმით? ის უკვე მკვდარია, მორჩა. აღარ დაუბრუნდეთ იმას და გააგრძელეთ თქვენი ცხოვრება. გააგრძელეთ აი ამ გამოცდილებით, დრო და დრო გაიხსენეთ ხოლმე და გაიხსენეთ როგორ იცით, რომ გამოიტანოთ აი ამ განსაცდელიდან, ამ სამყაროს მიერი გაკვეთილიდან სათქვენოთ რაღაცა პლიუსები, რამაც თქვენ ჭკუა გასწავლათ, გესმით? და გაზარალათ, მაგრამ იმ ზარალით თქვენ ხო მიიღეთ გამოცდილება რაღაცა, ხო? ხო ესია. ზოგი მაგალითად ზარალდება დიდძალი ფულით, ზოგი ზარალდება ჯანმრთელობით და ასე შემდეგ. ჩათვალეთ, რომ აი ეს ფული და ეს თქვენი ჯანმრთელობა გადაიხადეთ რაღაც უფრო მნიშვნელოვანის მიღებაში. მნიშვნელოვანი, რაც უფრო მნიშვნელოვანია გაკვეთილი,
ხო უფრო მეც ვიხდით ხო? ხო ესე არა, ჩვენი შვილებისთვის ხო უფრო მეტი ფასი ღირს აი რაღაცა მნიშვნელოვანი გაკვეთილისთვის. ასე ვართ ჩვენც, რაც უფრო მნიშვნელოვანია გაკვეთილი ჩვენთვის, მით უფრო მეტს ვიხდით. ეს იქნება ჩვენი ზარალი, ფინანსური ზარალი თუ ჩვენი ჯანმრთელობა. ხომ ხვდებით? ამიტომ არინაღლოთ თქვენი ზარალზე, ჩათვალეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილი მიიღეთ, სამყაროს მიერი გაკვეთილი. სამაგიეროდ თქვენი სიბრძნე ჩანს აქ, აი, თქვენი სიბრძნე და აი ამ სიბრძნეში ხართ უკვე დამშვიდებული. რაც უფრო ადამიანი არის გამოცდილი, მით უფრო დაბრძენებულია და დაჭკვიანებულია ის, ხო? და მით უფრო საკუთარ თავშია დარწმუნებული, რომ მას ეს შეუძლია. უფრო მეტად შეუძლია ამ ადამიანს შორს გაფრენა. ხო ხვდებით? იმიტომ რომ ისი შორს წურეტის უნარი არის უფრო განვითარებული. ასეთი ადამიანი არის უფრო მენტალურად განვითარებული და ის უფრო სულიერების მაღალ დონეზედაც ადის, გესმით? აი ნაბიჯების მხრივ, აი რაც უფრო მეტი გაკვეთილი აქვს, ცხოვრებისეული გაკვეთილი მიღებული და ამავე დროს უნდა შეეძლოს ამ ადამიანს ამ გაკვეთილების გააზრება, ხო ხვდებით? ამ თითოეული გაკვეთილიდან უნდა გამოიტაროს მან სათავისოდ ძალიან სასარგებლო სულის ვიტამინი, ასე ვთქვა, რომ იყოს ის გაძლიერებული, დაბრძენებული და გაფრთხილებული შემდეგში, აი ამ თავისი ცოდნით. აი ასეთი ინფორმაცია მივიღეთ ჩვენ სამყაროს გეგმა სამომავლოდ თქვენთვის რა მოხდება სიტუაციურად. მოდით მოკლედ მე ვიცი რომ თქვენ გიყვართ აი ეს პატარა კარტი. ძალიან მოკლედ სიტუაციურად შევეკითხოთ რა გელოდებათ. ოშო ცენტავს აი აქ ზევიდანვე დავაწყობ. რა გელოდებათ? აბა ვნახოთ, სამომავლოდ რა გელოდებათ? თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, არავით არის შელამაზება. აი ნახეთ, აქ ამოვიდა ჯვრის მეფე. ფინანსური გამართლება გაქვთ, ძალიან კარგი გამართლება მინდა გითხრათ. გვერდით გიდგათ ვიღაც, ან სამყარო, ან თქვენ თვითონ ნახულობთ თქვენს თავში რაღაცა ძალებს, რომ ფინანსურად ძლიერდებით. ეს ერთი. აბა ვნახოთ კიდევ რა სიტუაცია მოდის, რა სიტუაციაში გიმართლებთ. რა სიტუაციაში გიმართლებთ? თუ მამაკაცი მიიღებს ამ ინფორმაციას თავისავზე, მაშინ მამაკაცს ვეტყვი, რომ ეს არის გამართლება პირად ურთიერთობაში. თქვენთვის ამოვიდა სამომავლოდ რაღაც ესეთი სიტუაცია, გაცნობა, ახალი. ფლირტია თუ სასიყვარულო გაცნობა, ეს უკვე თქვენიცით, ძალიან ბევრს აღარ გავშლი, რამდენადაც ეს არ არის პერსონალური გაშლა. და ვნახოთ აბა რა სიტუაცია მოდის კიდევ. რა სიტუაცია? გამაფრთხილებელი. გამაფრთხილებელი სიტუაცია ეს არ არის შესაშინებელი რამე, რომ თქვენ ფრთხილად იყოთ რაღაცა მოვლენის მიმართ. რა თქმა უნდა, ყოველთვის ეხლა ისე არ იქნება, ფიან იავარდით მოფენილი გზა, ხო? აი ნახეთ, ცოტა შეიძლება ავადმყოფობაც ჩანდეს სამომავლოდ, რომელიც არც ისეთი სერიოზული არ იქნება. შეიძლება იყოს ომიკრონი, რომელიც, რა ვიცი, სახადივით არის, როგორც წითელას ისე ვიხდით, უკვე მეც მოვიხადე 10 დღის წინ მქონდა. ხო, აბა ვნახოთ კიდევ რა მოდის? 10-იანის მონეტები, შვენიერი. აქაც ჩანს ფინანსური გამარჯვება. ეს შეიძლება იყოს მოიაზრება უძრავი ქონების ყიდვა, აგრეთვე ოჯახის შექმნაც, აი რაღაცა საბედნიერო ინფორმაცია, გესმით? საბედნიერო, კარგი, ძალიან კარგი, წარმატებული. და ვნახოთ კიდევ შედეგი, რას მოგიტანთ ზოგადად აი ეს სიტუაცია. გადასარევი, ტუზი, გამარჯვება ფაქტიურად, ხო? ესე იგი სიტუაციები, რაც თქვენ ცხოვრებაში მოდის, რასაც გეგმავს სამყარო თქვენთვის, ხო? მოდის ფაქტიურად გამარჯვება, რაც ოშოძენ ტაროშიც ამოვიდა. ესე იგი, ამ კარტში ამოვიდა აი ეს ტუზის მონეტები და ოშოძენ ტაროში კი ამოვიდა, გაჩვენებთ ახლა თითეული არკანი, ეს არის უნიკალური ინფორმაციის მატარებელი. არკანი თვითონ ნიშნავს სიტყვას საიდუმლოს, რომელიც შეიცავს გარკვეულ ინფორმაციას, პროგრამას. აი ნახეთ,
ეხლა აქ გაჩვენებთ მე ამოვიღებ აი ამ რამდენიმე არკანს, შესანიშნავ არკანს და დაასკრინეთ თქვენ სამომავლოდ, რომ უფრო კარგად გაგიმართლოთ. ეს არის ერთგვარი პროგრამა, შედგა პროგრამა კონკრეტული ადამიანებისთვის. ვინც ახლა მიყურებს, ვინც ფიქრობს, რომ რეზონირდა მის მიმართ რაც ვთქვი. თავიდან, რა თქმა უნდა, რაც დავიწყე, აი საუბარი და დანარჩენი ახლა ნელ-ნელა მოხდება ეს თქვენ ცხოვრებაში. ეს არის წარმატება, ჰარმონიზაცია, ფორტუნა, სათქვენოდ დაატრიალდება ბედის ბორბალი, ასე ვთქვათ. თქვენ თავარია, რომ სამყაროსთან დადგეთ, შეიცნოთ საკუთარი თავი, შეისწავლეთ საკუთარი თავი და მოახდინეთ გადაფასება, ხო? გადაფასება მოახდინეთ, შემოკარგებო. აი ესეთი იყო ეს ინფორმაცია ოშო ძენ ტაროსგან და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. სამყაროს გეგმა სამომავლოდ თქვენთვის რა მოხდება? სიტუაციურად, ხო? სიტუაციურად რა მოხდება? ეს არის ჩემი საყვარელი არგანი და ნიშნავს მეგობრულობა. მეგობრულობა, სამყაროსთან მეგობრულობა, ჰარმონიზაცია, ადამიანებთან მეგობრულობა, გესმით? საკუთარ თავთან მეგობრულობა, თუნდაც საკუთარ თავს კი არ უნდა შეეწინააღმდეგონ, ამ უნდა დაუფიქრდეთ თქვენ და ჰარმონიზაციაში უნდა მოიყვანოთ თქვენი გრძნობები, თქვენი მისწრაფებები და კიდევ ერთ საიდუმლოს გაგიმხელთ და გასწავლით. თუ ვთქვათ რამის გაკეთებას აპირებთ, აი მაგათად კონკრეტულ ადამიანთან შეხვედრას, ან დაოჯახებას, ან რაღაცა ბიზნეს რაღაც შეხვედრაზე წასვლას და ამ დროს თქვენ თავს ეკითხებით, ან რაღაცნაირად მუცელში გიტრიალებთ რაღაც ისეთი პეპლები და რაღაც ისე და ნიშანს გაძლევთ, რომ რაღაცნაირად უსიამოვნო თითქოს არ გინდათ წასვლა. ხო? თითქოს არ გინდათ, თითქოს უგანგრჩებათ ფეხები. ამ დროს უნდა დაუგდოთ თქვენს თავს ყურადღება ორი და არ უნდა წახვიდეთ. ჩათვალეთ, რომ ეს არის მინიშნება იმისი, რომ თქვენი ადგილი იქ არ არის, ან ის მოვლენა, რასაც თქვენ გეგმავთ, არ არის სათქვენო. უნდა დაუგდოთ თქვენს თავს ყური, გესმით? და აი ასეთნაირად მიხვდებით თქვენ და აღარ დაგჭირდებათ სხვისი დარიგება და ტაროს დარიგებაც და ჩვენშივია ეს დარიგებაც, მინიშნებებიც და ყველაფერი. უბრალოდ ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამ მინიშნებების ყურის დაგდება და ათვისება, ასე ვთქვათ. რომ ეს მინიშნებები უნდა მივიღოთ საჩვენოდ, როგორც სამყაროდან, აი სამყაროს ზეციური მასწავლებლები. ჩვენ ხო ყავს ჩვენი ფარველი ანგელოზები, ჩვენი ზეციური მასწავლებლები, რომ საიდანაც მოდის აი რაღაცა ისეთი კარნახი, ხო, ინტუიციურად, რომ ეს უნდა გააკეთო, ეს არ უნდა გააკეთო. აი ეს არის ზუსტად. ეს არის ზუსტად, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ მინიშნებების წაკითხვა და მინიშნებების აღქმა. თუ თითოეულ მინიშნებას რისი თქმა უნდა თქვენთვის, ჩვენთვის. აი ასეთი რაღაცებიც გაითვალისწინეთ ცხოვრებაში და გაიადვილებთ ასე ცხოვრებას და ბევრ არასასიამოვნო სიტუაციას აირიდებთ თავიდან. ბევრს აღარ გავაგრძელებ, ჩვენი ასეთი ჩვენი ეს დღევანდელი საჯარო გაშლა მივახლოდა დასასრულს. ესე იგი ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, სამყაროს გეგმა სამომავლოდ თქვენთვის რა მოხდება, რას გიმზადებთ სამყარო თქვენ. რამდენიმე შეკითხვა დავსვით და მოკლედ დაალაიქეთ ვიდეო, ვისაც მოგეწონათ ეს ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, დაალაიქეთ, მოიწონეთ, ეს თქვენი მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის თქვენთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის, ჩემსა და თქვენ შორის, აი ტაროსა და თქვენ შორის შუა მავალისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთ არის, იქ არის მითითებული ტელეფონის ნომერიც და ის აპლიკაციებიც, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოზე არის საშუალებით. მე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. მინდა კეთილი სურვილებით დაგემშვიდობოთ დროებით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს. გაზაფხული, აი ეს შემდეგი გაზაფხულის თვეები და უახლოესი აი ეს დღეები. ღვთის ბარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.